სასწავლო წლის დაწყება თემის საჯარო სკოლის მოსწავლეებს ახალციხის გამგეობის წარმომადგენლებმა მიულოცეს. საჯარო მოხელეები მუნიციპალიტეტის 32 სკოლას ესტუმრნენ და პირველ კლასელებს სასკოლო ინვენტარი გადასცეს. ახალციხის გამგებლის თქმით, საჩუქრებისათვის ადგილობრივი ბიუჯეტიდან 1800 ლარი გამოიღო. მუნიციპალიტეტის 36 საჯარო სკოლიდან 4 სოფლის ანის, წინუბნის, ხეოთისა და თისელის საჯარო სკოლებს პირველ კლასელები არ ყავს. წელს მუნიციპალიტეტის მასშტაბით პირველ კლასში 181 მოსწავლე მივიდა. Minda miulucio, sa salutul dat scriba robot pirul claselebs, a se coila mostavles, ratkma unda scoila scoles directors, coila pedagogs, da, ratkma unda mșoblugda, sruliet sa cartulos minda miulucio. Rametu, scola SR, ștuenic eu când sunt momovali, storeta cak, ahzdili, da gazdili, ahalgazdili, arien, ștuenic eu când sunt momovali, da, romlimac, ratkma unda armatevit, bežita tu naiselom rom, gazdilierun, ștuenic eu când da, omul obizdazit aikon. Პირველ კლასელი ყავს 19. Არაჩვეულებრივი ბავშვები არიან. ვოლოცავ მათ დღევანდელ დღეს და მინდა რომ ძალიან ბედნიერები იყვნენ და სასახელოები გამოსულიყვნენ. საჩუქრები მივიღეთ, წიგნებსაც მივიღებ, ჯერ ღონისძიება დაგეგმილი, ღონისძიების დაგეგმის შემდეგ მოსწავლეები გადაინაცვლებენ კლასებში, დაირეკება პირველი ზარი ჩვეულებრივ, გადაინაცვლებენ კლასებში და შემდგომ უკვე მივიღებ წიგნებსაც და ბუქებსაც.